გამარჯობათ, აკლასი აგრძელებს ავტოკადის ვიდეო კურსებს. ჩვენ დღევანდელი გაკვეთილის თემა იქნება modify ისევ, ანუ ბოლომდე მივიყავ ძირითადი ზემოქმედებების ღილაკები, მაგრამ სანამ ამაზე გადავალთ, უბრალოდ ცოტა რთულ modify-ში შემოვალ ახლა align. Align-ი ეს არის განლაგებები და ურთიერთგანლაგებები. AutoCAD სხვა პროგრამებთან შედარებით ერთ შეხედვით თითქოს ყველაზე მარტივი align-ი აქვს და სხვა ვერაფერს ვერ აკეთებს ამ ინსტრუმენტებით. მაგრამ საქმე იმაშია, რომ რეალურად align-ის ყველა ინსტრუმენტი AutoCAD-ს აქვს პარამეტრიკებში, ანუ განლაგებების და ურთიერთგანლაგებების და მათ შორის ზომების დაფიქსირების და ამითი AutoCAD-ი რასაკვირველია ჯობია ყველა პროგრამას. კარგი, ახლა როგორ გავაკეთოთ ისე, რომ ჩვენი ნახაზი, რაც აქტუალურია ხოლმე ჩვენთან დღევანდელ დღეს, დაუშვათ არა მაქვს DVG ნახაზი, არა მაქვს ორიგინალი, მაქვს PDF-ი ან სადღაცა ვიშოვე რაღაც სხვა ტიპის ნახაზი, რომელიც არანაირად არ არის რეალურ ზომაში შესრულებული. მაგრამ მე ვიცი, თავარია ვიცოდე რა, რომ ამ ნახაზში დაუშვათ ერთ-ერთი კედელი, ანუ ჩავთვალოთ რაღაცა პირობითად შენობებიას, დაუშვათ აი ეს ხაზი უნდა იყოს აუცილებლად აი ამ ხაზის სიგრძის და ამავდროულად უნდა იზრდეს აი ამ დახრაზე. ანუ ნახაზის მასშტაბზე მორგება. წამოვედი modify-ში, აქ არის ისეთი თანმიმდევრობა, რომ ვაჭერ ჯერ პირველ წერტილს, რომელიც უნდა მივიტანო, მეორეს, მერე სადაც უნდა მივიტანო, ისევ მეორე წერტილს, რომელიც უნდა მივიტანო და მეოთხე წკაპი არის უკვე იქ, სადაც უნდა მივიტანო ეს ბოლო წერტილი. ავიღე ეს ღილაკი, AutoCAD-ი მეუბნება select object, მე მთლიანი ნახაზი მინდა რომ გადავიტანო და არა მარტო ის, რომლის ზომებიც ვიცი, ამიტომ მოვნიშნე ყველაფერი. AutoCAD-ი ისევ მიწერს select objects და space-ზე დაწყებებით გადავიდეთ შემდეგ სვლაზე და ჩვენ თქვით, რომ ეს გვერდი გვინდა რომ დავსვათ აი აქ ზუსტად ამ დახრაზე და ამ ზომაზე. დავაწყაპე ამაზე კვადრატის მიბმა მჭირდება აუცილებლად კუთხის, დავაწყაპე მეორეზე, ანუ სად მივიდეს, specify second დამიწერა AutoCAD-მა, დავაწყაპე ამაზე კვადრატი მიბმა და დავაწყაპე ამაზე ისევ კვადრატი მიბმა და AutoCAD-ი მიწერს ახლა რომ კიდე მესამე წერტილით შემიძლია მოვნიშნო. ამითი მე დავარღო პროპორციებს. აღარ მჭირდება მესამე წერტილი, ესე იქ space-ით ვეუბნები AutoCAD-ს რომ გადავიდეს შემდეგ სვლაზე და AutoCAD-ი აქ მეუბნება, მეკითხება უბრალოდ გააკეთოს თუ არა მასშტაბირება. რასაკვირველია, მასშტაბირება მჭირდება ზუსტად. მე ახლა და yes და დავინახეთ რომ ჩვენი ნახაზი გადავიდა და დამასშტაბდა ზუსტად იმ ზომაზე, იმ ხაზზე, რა ხაზაც მე მიუსადაგე ეს ყველაფერი. ეს არის საუკეთესო ხერხი მასშტაბის გასწორების. შემდეგი მოქმედება, რომელიც ჩვენ ბოლომდე არ გაგვივლია, ჩვენ ვნახეთ აქ trim-ი და არ გვინახია extend-ი. მან ახლა მე ავიღებ extend-ს. extend-ი რა არის? extend-ი არის მიყვანა, თუ trim-ი არის მოჭრა გადაკვეთებამდე, extend-ი არის მიყვანა გადაკვეთებამდე. AutoCAD-ი მეუბნება, რომ მონიშნე ეს ყველაფერი, რომ extend-ი გააკეთო, ან დააჭირე shift-ს. ძალიან კარგი მოქმედება დაუმატა AutoCAD-მა, ანუ მოვნიშნე ეს ყველაფერი მე და მიიყვანა იქამდე, მაგრამ დავაჭირე shift-ს და ხედავთ რომ ჭრის AutoCAD-ი. ხო, მე ამ წუთას მინდა რომ მოჭრას და ამიტომაც extend-ი კი მქონდა გამოძახებული, მაგრამ shift-ის საშუალებით ვააჯილე AutoCAD-ი რომ გააკეთებინა trim. კარგი. აქეთ ამ ხარეს მე მაქვს შეგნებულად აცაბაცა ღერძები გაკეთებული, მინდა ჩვეულებრივი extend-ი, ავიღე ეს extend-ი და აი ესე გადატარებითაც შემიძლია დავაწყაპო და მიიყვანა იქამდე, სადაც მე მინდოდა. ეს იყო ჩვენი extend-ი და trim-ი და მასთან მუშაობა. მომრგვალების ღილაკი. მომრგვალების ღილაკში fillet არის რამოდენიმე ვარიანტი, უბრალოდ აქ არის მომრგვალება, აქ არის ჩემფერი, ჩატეხვა და აქ არის blend curve, ანუ ლეკალოების შეერთება შეერბილებული ფორმით, ისე რომ კუთხე არ შექმნას. პირველი ჩვენ რაც გავაკეთებთ, ეს არის მომრგვალება, fillet. და მოდი აქ მართკუთხედს დავხაზა, უფრო მარტივი რო იყოს ამისგან ხილვა და ჩემს სახლში ვარ გავაკეთო, მე შემდეგისთვის ცადეთ რომ თქვენ გააკეთოთ ეს სახლი და სახლის კუთხე მომრგვალო დავუშვათ აქ, ხო? ანუ დახაზული მაქვს რაღაცა ფიგურა, ავიღე ფილეთი და როგორც აქამდე გეუბნებით, თითქოს მივყვები AutoCAD-ს ბრძანებებში და ვნახოთ რა გამოგრჩება ამ მოქმედებების დროს. ანუ AutoCAD-ი მეუბნება select first object, მოვნიშნე პირველი ობიექტი, ანუ ხაზი, რომელთანაც მომრგვალება უნდა გააკეთოს. AutoCAD-ი მეუბნება select second object და აკეთებს ეგრევე მომრგვალებას. რატო აკეთებს მომრგვალებას? უბრალოდ მე ჩართული მქონდა აქამდე ეს მომრგვალების რადიუსი და ამიტომ თქვენთან ამას არ გააკეთებს, იმიტომ რომ თქვენთან სტანდარტულად AutoCAD-ში აქ ჩართულია ნულოვანი რადიუსი. ამიტომ სანამ მეორე ხაზს დავაწყაპებ, აუცილებლად უნდა დავაწყაპო ქვემოთ რადიუსი, ან ავკრიფო ბრძანება რადიუსი და დავუშვათ მოდი 1500 დავწეროთ აქ, მოვიტანე მაუსი, ვხედავ რომ აკეთებს, დავაწყაპ. შემდეგი სვლა ეს არის ჩემფერი, ჩატეხვა. ავიღეთ ჩემფერი და ანალოგიურად აუცილებლად უნდა მოვიდე აქ და ჩაურთო დისტანცია. ანუ თავისთავად აქ რა ბრძანებებიც არის, ყველას გამოყენება შეიძლება, მაგრამ დისტანცია ყველაზე აქტუალურია. ანუ ბარემ წინასწარ ავიღებ დისტანციას და ვეუბნები რომ ერთი დისტანცია იქნება 1000
ანუ specify first distance მიწერს ხო და specify seconds მიწერს და მეორე იყოს 3000. არავითარი გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს აქ ჰორიზონტალის და ვერტიკალის ანუ x-ის პირველადობა არ ფიგურირებს აქ არის რასაც დავაჭერ პირველს ის იქნება ის რიცხვი რაც პირველი ჩავწერე. ანუ select პირველი, select second მეორე და ვხედავ რაც საკეთებს ხო? თუ შემეშალა გამოვედი და მეორე სხვანაირად გავაკეთებ. სხვა რანაირად შეიძლება კიდე გავაკეთებინა მორგვალება. ჩვენ ნახეთ წრეწირი თენთენ რადიუსი, ასევე აქტუალური ღილაკია. ამ შემთხვევაში რასაკვირველია მირჩევნია ესე მორგვალება, მაგრამ ესეც ვარიანტია და სხვა სიტუაციაში ეს იქნება უკეთესი. ანუ მიუთითე ხები გვერდი, რადიუსი მოდი ჩავწეროთ იგივე რაც იქით გვენ გვეწერა და ჩავწერე და შესაბამისად წამოვედი აქ ბარემით რიმს ავიღებ და მოვჭრი ზედმეტებს. ანუ პლუს ფილეტს ასეხლავი დავინახავთ რომ მოხსნით მონიშნავს მოვჭით და ვხედავთ რომ ეს მხარე ინიშნება ყველა ერთად და ეს რკალი ამასთან ერთად არ მოინიშნა. უბრალოდ დროში ცოტა დრო დავკარგე, თუმცა რასაკვირველია ესეც ვიცით ჩვენ წამოვედი აქ და joins დავაჭირე და რასაკვირველია ხაზები გაერთიანდა. აბატონო და მთლიანი ნახაზი გვაქვს. შემდეგი array გამრავლება ჩვენ მართკუთხა გამრავლება ვნახეთ, არ გვინახია წრიული გამრავლება და არ გვინახია მიმართულებაზე გამრავლება. Path to array. ანუ ჩავთვალოთ რომ AutoCAD-საც იგივე ნიმუში აქვს, ამით ორიგინალობას არ ვიჩენ. ანუ ჩავთვალოთ რომ ეს არის მაგიდა, რაღაცა 2 მეტრის რადიუსის, ანუ 4 მეტრიანი, კაი დიდი მაგიდა. ჩავთვალოთ რომ ეს არის სკამი, რომელიც მაგიდის გარშემო უნდა დავატრიალო, ზომებს არ ჩავწერ დაახლოებით დავხაზავ აქ. უბრალოდ მოქმედების დროს, გამრავლების მოქმედების დროს აუცილებლად ჩემი ფიგურა თავიდან უნდა იძდეს თავის ადგილას, კარგ ადგილას, იმისთვის რომ ეს მოქმედება კარგად განახორციელო. ანუ მოვით მე ცენტრით, ანუ ჩავალე აქ ცენტრს, ანუ ქვედა ხაზის ცენტრს და რკალთან მოვიტანე რომ ამის ცენტრის დამანახოს და აი აქ რგოლი რომ გამოიტანა მე ავწიე და მწვანე ხაზით დამაჭერინებს რომ ზუსტად იყოს ცენტრის გასწვრივს მაგიდა და შესაბამისად გამოვიძახოთ ხელა ტრიალი წრეწირზე. Polar array მეუბნება მონიშნე ობიექტი, space-ით გადავდივარ შემდეგ სვლაზე, მეუბნება მონიშნე ცენტრი, რის გარშემო უნდა იტრიალოს, საბატონო ცენტრი იქნება მაგიდის ცენტრი რასაკვირველია და თვითონ AutoCAD-მა გაამრავლა, რამდენიც უნდოდა, თვითონ უნდოდა 6, მე მინდა 10, წესი დარეგით უნდა დაეტიოს აქ ამდენიც გამეც და აბატონო გამრავლა. ისევ აქაც არის პატარ-პატარა ნიუანსები, ავსიეცილობა მინდა რომ იყოს გამართული მქონდა, ჩავრთე enter. კაი, შემდეგი გამრავლება ეს არის მიმართულებაზე გამრავლება. მიმართულებას როცა ამოფარგულებს ხო მაინც და მაინც სწორ ხაზს, ანუ მიმართულება შეიძლება იყოს spline, ანუ გრეხილი ხაზი კუთხეების გარეშე, ან კუთხეებით შეიძლება იყოს, უბრალოდ ჯერაც spline-ს გამოვიყენებ, იმიტომ რომ ნაკლებად გამოვიყენებ ჩვენ აქამდე. როგორ დავამთავრო, spline-ი ერთადერთი ინსტრუმენტია, რომელიცაც escape-ს თუ დავაჭერ, გაითიშება ეს spline საერთოდ, ასე რომ აქ აუცილებლად enter-ს და space-ს უნდა დავაჭირო, enter-ს ან space. და ისევ დავსვი აქ რაღაცა ფიგურა, რომელიც მინდა რომ გავამრავლო. ფიგურა აუცილებლად უნდა იჯდეს ამ ხაზზე. ანუ თუ ეს არის დაუშვათ გზა და მე მინდა რომ ამ გზის გასწვრივ 1 მეტრის დაშორებით გავამრავლო რაღაცეები, ამისათვის ჯერ უნდა გავაკეთო offset-ი, დაუშვათ გავაკეთებ, მოდი 1000. არ აქვს ხელა მნიშვნელობა რა ლეიერებში ვხაზავ თავისთავად, იმიტომ რომ ეს არის საცდელი, სავარჯიშო რაღაც ნახაზები, დანარჩენ შემთხვევაში ხოლმე გააკონტროლოთ ლეიერები. თუ თავიდან შეგიშალთ, აუცილებლად პროფილიდან შეცვალეთ, ხო? ჩავთვალოთ რომ ეს ხაზია ჩვენ რაც უნდა გავამრავლოთ offset-ის დროს ესე ზედმეტწერტილებს უსვავს, იყოს და დავხაზე ეს მართკუთხედი რომელიც მინდა რომ გავამრავლო მაგ ხაზს. ანუ ფიგურა სასურველია რომ იჯდეს აუცილებლად საწყის წერტილზე, ანუ მოვიღე თავისი ცენტრით. ანუ მე თუ მინდოდა ცოტა ნაკლები მანძილი, ანუ აი ამით შიგნით რო იყოს ეს თავისი სიგანით, მაშინ აი აქ უნდა დამესვა, ან გადამესვა და ეს დამესვა. და ფიგურა აუცილებლად უნდა იყოს პირობითად შეძლების დაგვარად ამის პარალელურად. ანუ დავაწყაპე აი ამ ხაზზე, რო აი ამით წავიღო, hop, rotate, მოვნიშნეს, space-ით გადავედი შემდეგ სვლაზე, დავაწყაპე ცენტრზე და პირობითად პარალელური, რატომ? იმიტომ რომ spline-ის იდეალური პარალელური ვერ იქნება. ეს ხო ცოტა მოკლე რო იყოს სხვანაირი იქნებოდა, ცოტა გრძელი რო იყოს სხვანაირი იქნებოდა. კაი, და აი ამის მერე ვიწყებ ხაზზე გამრავლებას. წამოვედი. Path array, select object, შემოწმენ starts მომენიშნა. Select object, space-ით გადავედი შემდეგ სვლაზე, select path curve. მე ვახმოვანებ ყოველ სამბრძანებებს და გირჩევთ თქვენს საწყის ეტაპზე ეს მუშაობის დროს წაიკითხოთ ხოლმე და ადვილად გამახსოვრდებათ ეს ბრძანებები. და curve-ში გულს ხომს ანუ აი ამ ზუსტად გრეხილს და
დავაწყაპე და გაამრავლა AutoCAD-მა. რატო მაინც და მაინც სამდენი რა ჩათვალა AutoCAD-მა ისე გაამრავლა. რის მიხედვით გაამრავლა? აი რაღაცა დაშორების მიხედვით. 2558. მოდი 1000 იყოს. და ნახეთ რომ ერთმანეთში შეჯდა ეს ფიგურები. კაი, 3000 იყოს. და ისევ შეიცვალა, მაგრამ ერთი ნიუანსი, AutoCAD-მა გაამრავლა, ანუ AutoCAD-ის ფავორიტი გამრავლება იყო ზომის მიხედვით, ანუ ყოველ ფიგურას შორის, ანუ ცენტრიდან ცენტრამდე ჩვენ ვიცით ეს, ხო? მაგრამ მე მინდა რომ დავუშვათ და აი აქედან, აი ამ ბოლო წერტილამდე ჩავსვა ეს ფიგურები, უფრო აქტუალური რასაკვირველია ესეთი გამრავლებაა და რაოდენობაში ჩანაწერის გაკეთების უფლებას AutoCAD-ი არ მაძლევს. ამიტომ წამოვედი აი აქ სათაურ მეჟერთან, სათაურ მეჟერთან, გადავიყვანე divide-ზე და შესაბამისად უკვე პასიურია ზომა და სამაგიეროდ აქტიური გახდა რაოდენობა და ნახეთ რომ პირდაპირ დასვა AutoCAD-მა ეს ბოლო ფიგურა თავის ცენტრით ამ წერტილზე და თავისთავად რასაც გამეხარდება იმას ჩაუწერ და იმდენს დამისვას. ესე ჩვენი ფაზზე გამრავლება და სპლაინთან ცოტა მუშაობა. წავედით შემდეგი სვლა რა ჩვენ გვინდა რომ ვიცოდეთ, პრინციპში რო ვთქვათ ეს stretch-ი მაინც და მაინც აქტუალური მოქმედება არ არის, მაგრამ ანუ უნდა ვიცოდეთ. საქმე იმაშია რომ stretch-ი AutoCAD-ი ვერაფერსაც ვერ კარნახობს. და ვნახოთ რა შესაძლებლობებს დაგვეშვებინებს ახლა AutoCAD-ი თუ მივყვები ამის კარნახებს. ანუ ავიღე stretch და მოვნიშნე დავუშვათ აი ესე ლურჯად მარცხნიდან მარჯვნივ. და ხედავ რომ AutoCAD-მა არ მიიღო ბრძანება საერთოდ გამიუქმა რაღაცასულები და აი ეს უნდა მოვუნიშნო აუცილებლად ხედავ ეკრანზე რომ ნათდება და შესაბამისად გადავიდე შემდეგ სვლაზე. ისევ specify base points მეკითხება AutoCAD-ი, დავაწყაპე, მაგრამ ვერაფერიც ვერ წაგავაკეთე. კარი, ნახოთ ახლა სწორე როგორ უნდა გავაკეთოთ. ანუ AutoCAD-ს თანამედროვე მოქმედებაში აუცილებლად უნდა მოვუნიშნო აი ესე გადაბმულად. ანუ აი ეს ხაზი არ უნდა გავამეტოვებინა მონიშნის დროს. ამიტომ მოხსენი მონიშნო stretch გადავატარე სამ ხაზს მწვანეთი, ანუ ეხლა ვუნიშნავ ამ ხაზს და ამ ხაზს, ანუ ყველაფერს სწორედ ვუნიშნავ. enter-ით გადავდირავ შემდეგ სვლაზე და აი ეხლა AutoCAD-ი უკვე გამაწეილინებს და დამასვენებს ამ ჩემ ფიგურას როგორც მინდა, ანუ რომ დეფორმაცია გავუკეთო ამ ფიგურაზე. ერთი მოქმედება ჩვენთვის რომელიც აქტუალურია კიდე და რომელიც არ გაგვივლია, ეს არის fillet ჯგუფში blend curves. ანუ შერბილებული შეერთება ხაზების. ანუ რა შეიძლება რომ იყოს აქტუალური, დავუშვათ მაგ ორი ტრასა აქ, რომელიც მინდა რომ ესე მომრგვალებლად კარგად შეერთდეს. ანუ არ გაიკეთოს კუთხე. ამისათვის ავიღე ეს blend curves დახაზული მაქვს წინასწარ ეს სპლაინები, დავაწყაპე ერთ მხარეს, მივიტანე მეორესთან, ვხედავ რომ აერთებს, უბრალოდ რომელ ნახევარზეც დავაწყაპებ, იმასთან მიერთებს, შემეძლო აქეთაც მიერთებინა. დავაწყაპე და მიერთა, ანუ AutoCAD-მა თავისი რაღაც შემოთავაზა. მე არ მომეწონა ეს AutoCAD-ის შემოთავაზება და უშუალოდ აქ რაღაცა ვერ გამყავს გზა რაღაც მიზეზების გამო, არ მომწონს ამ წერტილებით კორექტირება ჩემი ქარვის და ამიტომ აი ამ სამკუთხედს დავაწყაპე და ფიტზე გადავიყვანე რომ წერტილებით გავაკონტროლო, მაგრამ ეს წერტილები მარტო ორი შემოთავაზა აქ, ანუ სხვა ვარიანტი არ მაქვს, აი ამებით უნდა გავაკონტროლო და დაუშვათ აი ესე მინდა რომ რატომღაც იყოს შეერთებული ეს ორი ჩემი ტრასა. ნუ რატო ვაკეთებ ამას ახლა გაჩვენებთ. ანუ იმიტომ რომ თავისთავად ეს კუთხეები აქ ამ შემთხვევაში AutoCAD-მა ვერ გააკეთა, ესე შემეძლო ხელითაც გამეკეთებინა, რამე რო იყოს, ანუ თუ მაინც დავინ ჩემით მინდა დამეხაზა და უბრალოდ აქ მომიწევდა, რაც ახლა გავაკეთებ, ზუსტად ფილეთში შემოვედი და ავიღე რადიუსი, ნუ იყოს 7 მეტრი დავუშვათ, enter და აი ეს კუთხეები რო გავაკრო, წკაპ და შესაბამისად მეორე სვლაზე space-ით გამოვიძახე იგივე ბრძანება, წკაპ და აბატონ ჩემით დავსვი. ამით ჩვენ დღევანდელი გაკვეთილის თემა ამოიწურა, გისურვებთ წარმატებას.